მოგესალმებით ყველას. დღეს გვექნება ბოლო ვიდეო გაკვეთილი კონკრეტულად ამ თემაზე, მოძრაობაზე, რომელსაც ახლა ხედავთ ეკრანებზე. ეს თემა მაქვს გადაღეჭილი ძალიან ბევრჯერ. ორი ვიდეო გაკვეთილიც მიდევს, მათ შორის ორი ვიდეო გაკვეთილი დევს YouTube არხზე. მაქვს სპეციალური პლეილისტი, შეგიძლიათ გადახვიდეთ, იქ ნახავთ ვიდეო გაკვეთილები, ანუ ასე ქვია პლეილისტი. შეხვალთ შეგნით და დაათვალიერებთ სხვადასხვა მოძრაობაზე მიდევს ტუტორიალები და მათ შორის რა თქმა უნდა მასლაპსეც. ამის მიუხედავად ამ კომენტარებში მაინც მხვდება ხოლმე, რომ ანუ აი ორი კვირა ვარჯიშობ, ან რამდენიმე კვირა ვარჯიშობ და მაინც ვერ ვასრულებ ამ მოძრაობას და გვასწავლე და ასე შემდეგ. მეგობრებო, უნდა გაითვალისწინოთ ის, რომ შეიძლება ზოგმა რამდენიმე კვირაში შეისწავლოს ეს მოძრაობა, ზოგმა შეიძლება რამდენიმე თვე მოანდომოს ამ ყველაფერს. ამიტომაც ეს ყველაფერი არის ინდივიდუალური და ისიც უნდა გაითვალისწინოთ, რომ შეიძლება რაღაც პატარა შეცდომებს უშვებდეთ რაღაც დეტალებში, ანუ შეიძლება ეს იყოს არასწორი მოძრაობა, ანუ ტექნიკა, ძალა და ასე შემდეგ. ანუ ამ ყველაფერს ჭირდება უშუალო დაკვირვება და ესე ბრმათ არ შემიძლია რაიმე რჩევა მოგცეთ, რომ ყველას გამოგატყდეთ. კონკრეტულ ადამიანს კონკრეტული მიდგომა სჭირდება. ნუ ამ მოძრაობის შესრულება შეიძლება ბევრნაირად, თუმცა დღეს განახებთ ისეთ ვარიანტს, რომლის შემდეგში დასუფთავება და ხარისხიანად შესრულება იქნება შესაძლებელი. მოდით ეს ყველაფერი უფრო მარტივად იყოს წარმოსადგენი, დავყოთ მოძრაობა რამოდენიმე ეტაპად. და პირველი საფეხური ეს იქნება ძელზე აწევა. იმის გათვალისწინებით, რომ ეს მოძრაობა არის ფეთქებადი სტილის, შესაბამისად უმჯობესი იქნება და უცლებელიც არის, რომ ჩვენი ძელზე აწევა იყოს ასევე ფეთქებად სტილში, ანუ აგრესიულად, სწრაფად და კარგი იქნება, თუ ეს ყველაფერი მოხდება ერთ ტემპში. თუ ეს არ შეგვიძლია, მაშინ როგორც თქვენთვის იქნება კომფორტული, ისე გააკეთეთ, თუმცა თავარია, რომ აი აწევა იყოს აგრესიული. Ну, თუ ეს ყველაფერი არ გამოგვდის, ანუ ჩვენ ჯერ ფიზიკურად ამისთვის არ ვართ მზად, მაშინ შეგვიძლია დავიხმაროთ რეზინი და რეზინის დახმარებით გავაკეთოთ ეს ყველაფერი. მეორე საფეხური ეს იყოს, რაც შეიძლება ზემოთ აწევა. ანუ ჩვენი მიზანი უკვე არ იქნება ის, რომ ნიკაპი ავაცილოთ ძელს, არამედ ну კერდი მივიტანოთ ძელთან, ან რაც უფრო ზემოთ ავიწევით, მოკლედ მით უკეთესი იქნება, რადგან იქიდან უკვე უფრო მარტივი იქნება მაჯების ჩატრიალება და უშუალოდ ძელზე ზემოდან ასვლა. ეს მოძრაობაც ასევე შესაძლებელი არის, რომ შევასრულოთ რეზინის დახმარებით. თუ ჯერ საკუთარი წონით ეს ვთქვათ არ გამოგვდის, მაშინ რეზინის დახმარებით გავაკეთოთ ეს ყველაფერი და აქ მთავარი არის მოძრაობა. ძალიან ბევრი უშვებს შეცდომას სწორედ აქ. ზემოთ აწევა უნდა დაიწყოთ მაშინ, როცა თქვენი სხეული, ანუ პატარა ბიზგი უნდა მისცეთ, თქვენი სხეული, აი სიტყვაზე წარმოიდგინეთ, აი ეს არის ძელი. ეს ხართ თქვენ და გაქანავდებით და აი უკან წამოსვლას როცა დაიწყებს თქვენი სხეული, მაგ დროს უნდა დაიწყოთ ზემოთ აწევა. დააკვირდეთ ვიდეოში, აი როგორც კი ჩემი სხეული ჩერდება, მაშინვე მე ვიწყებ ზემოთ აწევას. თუ ეს ამას არ დაუთხოვთ, ან უბრალოდ ვერ ახვალთ ზემოთ და ნუ ტურნიკი შეგიშლით ხელს, ან უბრალოდ ძალიან გარეთ გამოხვალთ და ნუ იქიდან აწევა უკვე ძალიან რთული იქნება. და აი აქ გვჭირდება სწორედ ის ფეთქებადი აწევა. ანუ პირველ საფეხურს ვაბავთ მეორე საფეხურს და ჩვენი მიზანი არის, რომ ოდნავ გავქანავდეთ, ოდნავ და არა აგრესიულად, აი ოდნავ გავქანავდეთ და რაც შეიძლება სწრაფად და აგრესიულად ავიწიოთ ზემოთ. აქ რა თქმა უნდა შეგიძლია ცოტა ფეხებიც წაახმაროთ, ანუ ინერცია აიღოთ. ეს შემდეგში დაგეხმარებათ უშუალოდ მასლაფის შესრულებაში, როცა საკმარისი ძალა არ გექნებათ, ფეხებით მიახმართ ამ ყველაფერს და მოკლედ გაცილებით გაგიმარტივდებათ მისი შესრულება. ოღონდ როთ განმავლობაში რა თქმა უნდა ეს ყველაფერი უნდა დაასუფთავოთ და ნაკლებად უნდა იყოს დამოკიდებული ინერციაზე და ფეხების მიხმარებაზე. მესამე საფეხური ეს იქნება მაჯების ჩატრიალება. ჩვენი მიზანი ხომ იყო, რომ რაც შეიძლება ზემოთ ავწეულიყავით, შესაბამისად ჩვენ ტურნიკთან ვართ დაახლოებით აი ამ პოზიციაში. ჩვენი მიზანი არის, რომ ანუ იდაყვები განზე არ გავიდეს, განზე არ გავიდეს, პირიქით ახლოს იყოს, ნუ არ არის აუცილებელი ძალიან ახლოს იყოს, შიგნით იყოს რა სავარია. და მიზანი არის ის, რომ ცოტა მივიზიდოთ ჩვენი სხეული ამ ტურნიკთან და შემდეგ ჩავადრიალოთ მაჯები და აი ეს მაჯების დახმარებაც აუცილებელი არის, რომ აი ამან უნდა აგვაწევინოს იდაყვი ზემოთ. რაც შეეხება მაჯებს, აი ესე არავითარ შემთხვევაში არ ჩაუტეხოთ, შეიძლება ტრავმა მიიღოთ და რა თქმა უნდა გაგიჭირდებათ და არც აი ასე არ გქონდეთ, რადგან აი ზემოთ აწევის დროს მაჯების ჩატრიალება უფრო რთული იქნება და შესაბამისად მტკივნეულიც. ასე რომ ყველაზე კარგი ვარიანტი იქნება, თუ დაახლოებით მსგავს ჩავლებას აიღებთ, ანუ
თან მარტივი იქნება მასლაფის შესრულება, მაჯების ჩატრიალება და ტკივნეულიც არ იქნება. მაჯების როლი კონკრეტულად აი ეს მოძრაობა, აი ეს მოძრაობა სრულდება სრულიად, ნუ მაჯების ხარჯზე, რა თქმა უნდა, მხარიც მუშაობს, მაგრამ აი ანუ აქამდე აიწევით, მაგრამ აი ეს უნდა გააკეთებინოთ მაჯამ. ამიტომაც არავითარ შემთხვევაში ეს თითი არ კონდეთ ტურნიქსზე აი ასე. ყველაზე კარგი ვარიანტი არის რომ ნუ ჩაკეტოთ ხოლმე თითები, რომ უფრო მეტი ძალა მიიტანოთ მაჯაზე. შეიძლება უშუალოდ ვარჯიშებს. ერთ-ერთი ყველაზე კარგი საშუალება ეს არის, სწორედ ზემოდან ქვემოთ დაშვება, ოღონდ აქ ძალიან ბევრი უშვებს იმ შეცდომას, რომ ამ ყველაფერს აკეთებენ ძალიან სწრაფად, აი უცბად ჩამოხდებიან ხოლმე და იკარგება მთელი ეფექტი ამ მოძრაობის. მოკლედ კიდევ ერთხელ გავიაროთ ეს თემა, ანუ დაშვება უნდა მოხდეს ნელა, ანუ ეს სწრაფად არ უნდა ჩამოხდეთ ამ პოზიციაში, თითები უნდა იყოს ნუ ჩაკეტილი, იდაყვები შიგნით და უმჯობესი იქნება თუ ხელებიც მაინცდამაინც ძალიან განზე არ გვექნება, ანუ სხეულთან ახლოს იქნება ყველაზე კარგი ვარიანტი, აი დაახლოებით აი ასე როგორც ახლა ხედავთ ვიდეოში. იდაყვები როგორც ვთქვი გარეთ არ გადის, უნდა შემოვწიოთ ისინი სხეულთან ახლოს და ჩავდივართ ძალიან ნელა, მაქსიმალურად ვაკონტროლებთ მოძრაობას. და რა თქმა უნდა ამ მოძრაობის მთავარი მიზანი არის სწორედ მაჯების მოძლიერება, ამიტომ სწორედ აი ეს მოძრაობა უნდა სრულდებოდეს. და ეხლა რომ დააგვირდეთ აი ამ ცუდად შესრულებულ ვარიანტს და კარგად შესრულებულ ვარიანტს, განსხვავებას მე მგონი თქვენ თვითონ დაინახოთ. კიდევ ერთი კარგი ვარჯიში ამ მოძრაობის შესრულებისთვის არის, ნუ უშუალოდ აი ეს ტექნიკა რომ ისწავლოთ და გონებაში ჩაგიჟდეთ თუ როგორი მოძრაობა უნდა გააკეთოთ, არის დაბალ ძელზე შეხტომები. ოღონდ აქაც ყურადღებას აქცევთ იმას, რომ მიდაყვები ზედმეტად განზეა, გარეთ არ უნდა გავიდეს და ძალიან არ უნდა მიახმაროთ ფეხები, ანუ კი უნდა შეხდეთ, მაგრამ ისე არ უნდა შეხდეთ, რომ თელ მოძრაობას დაეკარგოს აზრი. და კიდევ ერთი ძალიან მაგარი ვარჯიში, რა თქმა უნდა, ამ მოძრაობის შესრულება რეზინის დახმარებით. მოკლედ რეზინი შეგიძლიათ დაახვიოთ რამოდენიმეჯერ ძელზე, რაც უფრო მეტად დაგეხმარებათ ეს რო ვთქვათ მასლაფის შესრულებაში და დროთა განმავლობაში როცა შეიძლება რომ უკვე ძალიან გიადვილდებათ ამ დახვეული რეზინით, შეგიძლიათ ერთით დააგრძელოთ უფრო რეზინი და ანუ შესაბამისად რაც უფრო დააგრძელებთ ამ რეზინს, უფრო მეტად გაგიჭირდებათ ამ მოძრაობის შესრულება, შესაბამისად უფრო მეტ დატვირთვას მიიტანთ კუნთებზე. დღეისათვის სულ ეს იყო, იმედი მაქვს რომ რავი დეტალურად ასე თუ ისე ამოვწურე ეს თქვენი კითხვები და ეს თემაც. მადლობა ყურადღებისთვის და შეხვდებით მალე.